Մոխալակե Գյուրգի Սիմոնյանը Ռոբոսաց մանավդե არ ქონდა არანაირი ბიზნეს გამოცდილება. Քალակ Թბილისში დაარეგისტრირა შეზღუდული პასუხისგებლობის საზოგადოება პროგრეს პლუსი. Ფირმის დაფუძნებიდან ზუსტად 3 კვირაში ამ კომპანიამ მიიღო მონაწილეობა თავდაცვის სამინისტროს ტენდერში და მოიგო 60.000 ლარი საწმენდი და საპრიალებელი საშუალებებისთვის. Ამის შემდეგ 5 დღეში გამართა კიდევ 2 ტენდერი, პირველი სატრანსპორტო საშუალებების ნაწილებისთვის და გამოტანილი იყო ლოტი 1.372.000 ლარი. ეს ტენდერიც მოიგო პროგრეს პლუსმა და შემდეგ კიდევ ერთი ტენდერი 238.000 ლარზე აკუმულატორების მიწოდებაზე. სიმონიანი ცხოვრები ქალაქ თბილისში გახლავთ გენერალ გია ყარყარაშვილის მძღოლი. Თუ გავიხსენებთ რა ახლო ურთიერთობები აქვთ ბატონ ყარყარაშვილს და თავდაცვის მინისტრ სილვია ალასანიას ერთმანეთთან. ისინი მჭიდროდ თანამშრომლობდნენ ყოველთვის და განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში. ოთხეულში არის გამარჯვებული 63 ფირმა. აქიან ერთ-ერთი, რომელსაც ორი ყველაზე მსხვილი ლოტი აქვს მოგებული 19 მილიონიანი და 29 მილიონიანი კვების ტენდერში კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუშვა. ფირმის სახელწოდება არის შპს ელექტრომონტაჟ სერვისი. აქედან გამომდინარე, ნუ თუ ენერგეტიკოსები აჭმევენ ამ შემთხვევაში ჯარს, ეს მოწამლის ფაქტი კიდევ უფრო სავარაუდო იქნებოდა ალბათ იმთავით. ერთ-ერთ გამარჯვებულ ფირმაზე არის ეჭვი, არ მინდა ეხა დადასტურებულად რო თქვა, იმიტომ ბოლომდე საკითხი არ აღვ შესწავლილი, რომ არის ერთ-ერთი პარლამენტარის კერძოდ ამ სფეროში მოღვაწე ამ სფეროს კომიტეტის თავმჯდომარის ერთ-ერთი მოადგილის სანათესაურსთან დაკავშირებული.